როგორ ფიქრობთ? მე მინდა პირველი სწორედ ფაზის აკადემიით დავიწყო და მინდა მოგმართოთ თქვენ ბატონო გია, რა ვიცი, სწორი ხედვა გვაქვს? კი, ჩვენ ასეთი ფორმულირება გვაქვს. მადლობთ ბატონო თემურ მოპატიჟებისთვის. ფაზის აკადემიას აქვს ასეთი ფორმულა, ჩვენ შევიმუშავეთ. ესე იგი სახელმწიფო, მეცნიერება და სარწმუნოება. ჩვენ ამ პრინციპებით თუ არ ვიქნებით დალაგებული, ანუ სახელმწიფოს არ განამტკიცებს მეცნიერება და სარწმუნოება, მაშინ ვერ შევდგებით როგორც ქვეყანა. ჩვენ ამიტომ თანავშრომლობთ თქვენთან და ამ ძირითად კოლექტივთან, ჩვენი წევრი გახლავთ ბატონი ვაჟა ოთარაშვილი და ძალიან საინტერესო წარმოადგენს ფაზის აკადემიას. ჩვენ ხელშეწყობა არა გვაქვს და ვმუშაობთ ეხლა იმისთვის, რომ თბილისის გარდა ჩვენ ხალხში მივიდეთ, სხვადასხვა რეგიონებში ჩავატაროთ, ვუთხრათ ქართველებს, ესე გავუძლიეროთ ის განწყობა, რომ ჩვენ ესე მარტივად ახლა გაჩენილი ქვეყანა არა ვართ. ჩვენ გვაქვს 4000 წლის ფაქტობრივად მამტკიცებელი საბუთები, რომ 4000 წლის ისტორია აქვს საქართველოს. თამაზ გამყრელიძემ, აკადემიკოსმა თამაზ გამყრელიძემ 3000 წელი მიაღებინა ედუარდ შევარდნაძეს. ამ პერიოდებში ჩვენ გვქონდა ასეთი სვლები, ვერ გავაგებინეთ ვერც იმდროინდელ პრემიერ-მინისტრს, ვერც ახლა ქალბატონი რომ გადადგა პრეზიდენტი. რომ ვერ გავაგებინეთ, ეს რა პრობლემაა? ანუ მეცნიერების აღქმა ჩვენთან ჭირს. შედეგების მნიშვნელოვანი საქმის კეთება ჭირს და ამიტომ ეს ბევრი კრიზისი და ახლანდელ ხელისუფლებასაც ვურჩევ, რომ მოусმინონ აი თქვენ კონგრესს, სადაც არიან მეცნიერები. მადლობა. ეხლა რო არ მეორე ნაწილზე მივდივართ, მაგრამ ბატონ გიას მივცემთ და მერე მეორე ნაწილში ცოტა. მე გავაგრძელებდი იმ აზრს, ბატონო თემურ, რომ ჩვენი ტელევიზია ქართული TV მუშაობს ამ მხრივ ყურებადი ნამდვილად არის თემატურად, შინაარსობრივად, იმიტომ რომ მრავალ მნიშვნელოვანია. მე გადაცემა მაქვს ბატონ ოთარს, ვაჟა ოთარაშვილს გადაცემა აქვს თქვენ ყველას. მე დიდი ხანია ჩემ თემებს ვაჟღერებ, სამეცნიერო თემებს, პოპულარულ ენაზე სამეცნიერო თემებს. უბრალოდ ამ ტელევიზიას სჭირდება ერთადერთი ფინანსური მხარდაჭერა, რომ განმტკიცდეს და შესაბამისად მივიტანოთ იმ სისტემურად იმ ხალხისთვის მოსასმენად. საზოგადოებამ უნდა იცოდეს თავისი ქვეყნის ისტორია, თავისი მეცნიერების სიმაღლე უნდა იცოდეს, თუ მეცნიერება არ იქნება სახელმწიფოში, სახელმწიფო ვერ იქნება მტკიცე. აბა წარმოვიდგინოთ ევროპული ქვეყნები, ან თუნდაც ჩინეთი მეცნიერების გარეშე თუ იქნებოდა. ახლა რამხელა ფულს ხარჯავს მაგალითად ინდოეთი. ინდოეთში არის უძველესი წარწერები ნაპოვნი ხარაპას კულტურისა, ყოველ დღე Facebook-ზე მიგზავნია კაცო, ახლანდელი ამბავი კი არა, მე დიდი ხანია ვიცი. მაგრამ ახლა იმიტომ მიგზავნია, რომ მილიონი დოლარი არისო ამის ამოკითხვისთვისო. ჩემო ბატონებო, მილიონი დოლარი ხარაპის კულტურიდან რომ არ ამოვიღო, აგერ ქართული კულტურის 4000 წლის ისტორია მაქვს წაკითხული და გადაიხადეთ მაშინ ამაში ფული და კიდევ ვერც გავაკეთებთ. მაგრამ მე ვიცი ეს დიდი ხანია, 30 წელი ამაში ვმუშაობ, ხუთი ძველი დამწერლობებია, რომელიც კაცობრიობამ ვერ წაიკითხა და დაიწყო ეს ეგვიპტური პირველი, შუმერული იყო, მერე კრეტის ცივილიზაციის, ანუ ჩვენ წავიკითხეთ, ჩემი ის არის ხარაპას კულტურა არის და კიდე არის ელამის კულტურა. ელამის კულტურასთან დაკავშირებით ნიკო მარი და მთელი რუსი მეცნიერები ამბობდნენ ქართულად უნდა იქნოს ამოკითხული, რომელში მხარდაჭერა გვაქვს რეალური. ინდოეთში უნდა წავიდე მე? ინდოეთის იმას, რა ქვია, პაკისტანს ვთხოვო მილიონი დოლარი, რომ ხარაპას კულტურის ის წავიკითხო? აი ეს მიდგომები არასწორია და ვთხოვთ, რომ მეცნიერებას თავისი ადგილი მივცეთ. ჩვენ საქართველოში 60 მეცნიერი გვჭირდება, რომელსაც გადაუხდით მაღალი ხელფასს და მას შეუკვეთავს სახელმწიფო, რაც ჭირდება ზუსტად უნდა დადოს. თუ ვერ გააკეთებს, უნდა გაუშვა. მე ეხლა ყველა მოქმედი მეცნიერი ვერ იქნება. კი, ხარის დისერტაციას იცავს ხალხი და იყოს, მაგრამ მოქმედზე ვგულისხმობთ, რომ პროდუქტი უნდა შექმნას მეცნიერული, რომელიც ამ ქვეყანას გაძლიერებს და განამტკიცებს. ხო, ჩვენ კავშირი უნდა გვქონდეს ევროპასთან, ამერიკასთან, ახლა ახალი ტექნოლოგიებზეა საუბარი ევროპაში და ამერიკაში. თუნდაც ხელოვნურ ინტელექტზეა საუბარი, ხო? ხელოვნური ინტელექტი უფრო კარგად წერს ქართულად, ვიდრე ჩვენ ახლა. სკოლის მოსწავლეები ვერ გაწერენ ქართულად. მე მაგალითად აი რამდენჯერმე ჩავატარეთ და მე დავწერე ტექსტი შესწომით ქართულად და გაასწორა იმან კარგი ქართულით დაწერა. და იმდენად მოვიხიბლე იმის გამო კი არა რომ ის მისწორებს, არამედ შესაძლებელია უფრო განვმტკიცდეთ, გავძლიერდეთ თუ იმ ხალხს ჩვენი ენა არ ესმის, ამის საშუალებით მათ შეუძლიათ ჩვენი ენა გაიგონ. კომუნიკაციისთვის და უსურვებ საქართველოს ამაღლებას, გაძლიერებას, განმტკიცებას ასეთი კეთილშობილი ხალხის და ყველა იმ ძირითადად მნიშვნელოვანი ქართველი ხალხის შეკრებას, რომელსაც ქართველების დიდ აღორძინებას ჩაუყრის საფუძველს. დიდი მადლობა და.